Antikuri მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მონუმენტის რომის კოლიზეუმის მხოლოდ 35%-ია დამთვალიერებლებისთვის ხელმისაწვდომის აღსრების სიმცირის გამო ძეგლის აღსადგენად სახელმწიფომ დახმარების თხოვნით პირველად მიმართა კერძო სექტორს. კოლიზეუმის რესტავრაციას იტალიელი ფეხბურთელის ბრენდი ტოცი დააფინანსებს. მან სახელმწიფოს 25 მილიონი ევროს ღირებულების ანგარიში უკვე გადასცა. Италиური ფეხსაცმლისა და ტყავის ნაწარმის ცნობილმა კომპანიამ ტოცმა იტალიის მთავრობას ოფიციალურად გადასცა 25 მილიონი ევროს ღირებულების ჩეკი, რომელიც კოლიზეუმის რესტავრაციას უნდა მოხმარდეს. Რომაული ამფითეატრი, რომელიც ჩვენი წელთაღრიცხვით 80 წელს აშენდა, მრავალი სისხლიანი წარმოდგენის ცენტრად იქცა. აქ იმართებოდა გლადიატორების ბრძოლები, დადგმული საზღვაო ბატალიები და ცხოველების შერკინებები. Კოლიზეუმი ანტიკური მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მონუმენტია, თუმცა ერთდროს სახელგანთქმული ცენტრი ამჟამად ცუდ მდგომარეობაშია. ნახველისთვის შენობის მხოლოდ 35%-ის დათვალიერებაა შესაძლებელი. Მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გრანდიოზული მონუმენტი, რომელიც იტალიას მთელ მსოფლიოში წარადგენს, რესტავრაციას საჭიროებს. საკმაოდ წარმატებული იტალიური კომპანია წარმოადგენს პროდუქციას, რომელსაც აწერია დამზადებულია იტალიაში და კოლიზეუმიც, რა თქმა უნდა, არის ის უდიდესი ქმნილება, რომელიც ასევე დამზადებულია იტალიაში. Სწორედ ამიტომ ჩვენმა კომპანიამ გადაწყვიტა საკუთარი ქვეყნისთვის მადლობა ამ გზით გამოეხატა. კოლიზეუმის რესტავრაციის აუცილებლობის შესახებ პირველად 2010 წლის მაისში გაჟღერდა. Სწორედ მაშინ შენობის ნაწილი ჩამოინგრა. ამას ერთ-ერთი ფორუმის დაზიანებაც მოყვა. გაჩნდა შიში, რომ კოლიზეუმში მოსული დამთვალიერებელი შესაძლოა საფრთხის ქვეშ აღმოჩნდეს. Იმის გათვალისწინებით, რომ მონუმენტის აღსადგენად სახელმწიფოს საკმარისი სახსრები არ აღმოაჩნდა, მან კერძო სექტორს მიმართა. Იმისთვის, რომ მსოფლიოს დავანახოთ, რომ ის, რაც ჩვენმა ქვეყანამ საუკუნეების წინ შექმნა, ისევ მუშაობს, და კიდევ იმის სათქმელად, რომ ამაყები ვართ, რომ იტალიელები ვართ, ჩვენ გვინდა ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ დიდ საქმეში და თუ კოლიზეუმი აღდგენა საჭიროებს, ჩვენ აქ ვართ. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც იტალიაში მსგავსი პროექტების დაფინანსებაში კერძო სექტორი ჩაერთო. რესტავრატორების თქმით, სამუშაოები საკმაოდ ხანგრძლივი და რთული იქნება, რადგან მუზეუმის ხელმძღვანელობა კოლიზეუმის დახურვას არ გეგმავს. სარესტავრაციო სამუშაოების მსვლელობის დროს მისი გარკვეული ნაწილი ტურისტებისთვის ღია დარჩება.